გამარჯობა. მე გიორგი ვარ, ეს ქუთაისია. 3 წლის წინ ევროკავშირის მხარდაჭერით ჩვენმა ქალაქმა გადაწყვიტა გამختارიყო ეკო სმარტ ქალაქი. მოდით ერთად ვნახოთ რა ნაბიჯები გადადგა ჩვენმა ქალაქმა მწვანე მობილობის, ენერგოეფექტურობის და ნარჩენების მართვის მიმართულებით. ქალაქმა დაამონტაჟა ოთხი ელექტროდამტენი, რომლის გამოყენებაც ელექტრომობილის ნებისმიერ მფლობელს შეუძლია. და ამის პარალელურად ყველას, ვისაც ელექტრომობილი ყავს, ქალაქის საკრებულომ გაათავისუფლა პარკირების გადასახადისგან. ჰაერის სისუფთავესთან ერთად ქუთაისში უკვე მიწისა და წყლის სისუფთავეზეც ზრუნავენ. ქალაქში უკვე შეიქმნა ნარჩენების სეპარირების მოედნები, რომლებშიც ქუთაისის მოქალაქეებს შეუძლიათ ცალ-ცალკე შეაგროვონ პლასტიკის, ლითონის და საყოფაცხოვრებლო ნარჩენები. ეს არის ქუთაისის მუნიციპალიტეტის სატრანსპორტო კომპანიის ადმინისტრაციული შენობა, რომელშიც განათება და გათბობა მზის ენერგიით მიიღება. ასე ცდილობს ქუთაისი მავნე ემისიების შემცირებას და სხვა ქალაქების წახალისებას. სხვა ქალაქებო, შემოგვიერთდით.